ქართული ოცნების სამგორის მაჟორიტარი დეპუტატი ზურა ბაბაშიძე ვარკეთილის ზემო პლატოს მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრაზე მაჟორიტარობის კანდიდატმა მოსახლეობას კოალიციის ძირითადი პრიორიტეტები გააცნო. ვარკეთილის მცხოვრებლების თქმით, მათი ძირითადი პრობლემა უმუშევრობაა. უსახსრობის გამო ისინი კომუნალურ გადასახადებს ვერ იხდიან და ვერც ექიმთან მიდიან. შეგვიძლია იმას, რაც განხორციელდება, ეს იქნება ჯანდაცვის პრობლემების მოგვარება, დასაქმების საკითხების გადაწყვეტა, სოფლის მეურნეობის განვითარება, ქვეყანაში კომუნალური საკითხები, რომელიც ძალიან აწუხებს მოქალაქეებს, პირველ რიგში იქნება გადახედილი ის გადასახადები, რომელიც არის დაკავშირებული დასუფთავების დენთან, პირველ რიგში იქნება გადახედილი ეს თემები და თავისთავად ის პრობლემები, რომელიც ამ მოქალაქეებს აქვს, ბანკებთან დაკავშირებული უამრავი პრობლემები დღეს არსებული, ეს იქნება ეტაპობრივად გადაჭრილი. მათი წინასაარჩევნო პროგრამას მომწონს მხარს უჭერ სრულ არაფერი ბიზინა ივანიშვილმა ისეთი ტაძარი აგვიშენა ჩვენ ქართველ მართლმადიდებლებს, რომ ყველა გონიერმა ადამიანმა მას უნდა დაუჭიროს მხარი. მე ესე მწარს.